აფხაზეთში იზრდებოდა თარბებთან ბადეში და დაშვილდის ტყეში ნადირს არბევდა. ხვიჩას დიდმენ აფხაზები ჩაუქად და რაინდად ბეჭზე ორი შეუფრინეს ურაი და რაიდა. გადიფრინეს ხმობის ძლებმა და აფხაზურ-მეგრული ცხრა ლამაზმა ცხენოსანმა გადმოტოპა ენგური ერთ თავს, ერთ ჰაერს, როგორც უნდა, როდი ვაფასებთ. ერთი მამალი აღვიძებდა ოდიშ აფხაზეთს. ხვიჩა რომ მოკლეს ბრანდენბურგთან 45-ში, თურმე აფსკილის ლექს მღერო და ლექსა თაყვანოს. შავი ქაღალდი მამამძუძემ მოფშუნი და მუჯით ძიძის კივილმა შეძრა მთელი სამურზაღანო. ო აფხაზეთო, ბევრი კარგი მოხმის გამდელო, ამორძალი ხარ მკერდმოჭრილი უსაქართველო.